ჯილდო სამეცნიერო და ხელოვნების სფეროს განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის პრემიერ-მინისტრმა დღეს რუსთაველისა და ეროვნული პრემიების ლაურეატები დააჯილდოვა. ცერემონია მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. მრავალწლიანი შემოქმედებითი მოღვაწეობისა და თეატრისა და კინოში შექმნილი როლებისთვის შოთა რუსთაველის სახელობის პრემია მსახიობ გივი ბერიკაშვილს გადაეცა. ხელოვნების დარგში კი ეროვნული პრემიის პრემიები მწერალმა ივანე ჩხიკვაძემ, მუსიკათმცოდნე ნანა ქავთარაძემ, მხატვარმა ჯემალ უხაშურმა და რეჟისორმა ლევან წულაძემ მიიღეს. მთავრობის მეთაურმა სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლების დააჯილდოვა. მე მინდა ყველას ჩვენი მთავრობის სახელით, ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი ხალხის სახელით მადლობა გადაგიხადოთ იმ დიდი ღვაწლისთვის და მე ვიტყოდი იმ თავდადებისთვის, რომელსაც თქვენ იჩენთ თქვენ საქმიანობაში. მე მინდა გამოვხადოთ ჩვენი მთავრობის სახელით მადლიერება იმისათვის, რასაც თქვენ აკეთებთ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. თქვენ ყველას უდესი ღვაწლი მიგიზღვით, იქნება ეს შემოქმედებით თუ იქნება ეს სამეცნიერო მართულება. მე მინდა თავდადებული შრომა, სიყვარული შენი ქვეყნის, შენი ხალხის და შენი ქვეყანა და შენი ხალხი ამას არ დაიკარგავს, დაგიფასებს და აი ესეთი ძვირფასი ჯილდოთი დაგაჯილდოებს.